მართლმადიდებელი ეკლესია მარიამობის დღესასწაულისთვის ემზადება. დღეს სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქმა წირვა-ლოცვა სიონის საკათედრო ტაძარში აღავლინა. სწორედ დღესასწაულთან დაკავშირებით ქართულმა დელეგაციამ კიევიდან სიწმინდეები ჩამოასვენა, რომლებიც საჩუქრად ქალაქ ხობის სამონასტრო კომპლექსს გადაეცემა. სიონის საკათედრო ტაძარი ღვთისმშობლის მიძინების სახელს ატარებს. მისი უწმინდესობა საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქი სწორედ აი ამ საკათედრო ტაძარში მობრძანდა, ატარებს ღვთისმსახურებასთან დაკავშირებულ საზეიმო მწუხრისა და ცისკრის ლოცვებს, რომელსაც შემდგომ მოებმის წირვის მსახურება, წირვა. არის აგრეთვე ჩამობრძანებული 83 უდიდესი სიწმინდე. ვიცით ჩვენ რომ სიწმინდე ქრისტიანებისათვის და მართლმადიდებლებისათვის ძალიან დიდი მნიშვნელობის არის. მინდა მივულოცო მთელ ქართველ მელს, ქართველ საზოგადოებას, საქართველოს მოსახლეობას მარიამობის დღესასწაული. მარიამობას ოდითგანვე დიდი მნიშვნელობა აქვს საქართველოსთვის. ღვთისმშობელი ქვეყანაა და ყოველთვის გადაურჩენია მარიამის ძალის ხმებითა და მისი დიდებით. საქართველოს ყოველგვარი განსაცდელისგან უხსნია მარიამობას.